მანიფესტაციის გარეშე არის კიდევ რამდენიმე კომიტეტი ხაშურის, ხარაგაულის, სამტრედიისა და უკაც რა ერთი კომიტეტი დამამიწყდა. ეს რეკლამაში კარგად არის ნაჩვენები, ისინი ადგილებზე უწევენ მობილიზაციას ჩვენ მომხრეებს. Რა თქმა უნდა, აქცია დაიწყება მიმართვებით, გამოსვლებით და შემდეგ ხალხი თუ აირჩევს რომ გადავიდეს ქმედებაზე ეს აქცია, რა თქმა უნდა, ქმედების გეგმა არსებობს რამდენიმე ვარიანტი და საკმაოდ კარგად გათვლილი. ერთადერთი რამ მინდა ვთხოვო ადამიანებს, რომლებიც ხვალ გამოვლენ აქციაზე, ხელისუფლება არის პანიკაში, პანიკაში მყოფი ხელისუფლებისგან არაფერი არ არის გამორიცხული, ამიტომ ძალიან გთხოვთ. ის თქვენი გულწრფელი ემოციაც კი, რომელმაც შეიძლება გიბიძგოთ რაიმე თვით შემოქმედებისგან, შეიძლება უნებლიეთ აღმოჩნდეს სააკაშვილის რეჟიმის წისქვილის წყლის დამსხმელი, ამდენად ძალიან გთხოვთ. კონკრეტულად მიყევით იმ გეგმას, რომელსაც გამოაცხადებს სახალხო კრების აღმასრულებელი საბჭო, კონკრეტულად შეასრულეთ ის თხოვნა და ის დავალება, რომელსაც გთხოვთ შტაბი და ყველაფერი მაქსიმალურად გათვლილია, საათობით მუშაობს სახალხო კრების აღმასრულებელი საბჭოც, შტაბიც და ანალიტიკური ჯგუფიც, რომ ყველა შესაძლო რისკი იყოს გათვლილი პროვოკაციებისა, მაგრამ ბუნებრივია, რომ ძალიან დიდი რაოდენობა იქნება ხალხის, ძალიან დიდი რაოდენობა და ყველაფერს ვერ გათვლი, ამდენად ჩვენ გვაქვს ჩვენი ხალხის, ჩვენი მომხრეების და იმ ადამიანების იმედი, რომლებიც ბოლომდე ებრძვიან სააკაშვილის რეჟიმს და ხვალაპირებენ აქციაზე გამოსვლას 15 საათზე თავისუფლების მოედანზე. ძალიან ვთხოვთ, რომ თვითონ შემოქმედების გარეშე კონკრეტულ დავალებებს მიუყვეთ და ყველაფერი დამთავრდება მშვიდობიანად ძალიან მალე. დიდი მადლობა ბაკურ სტუდიაში სტუმრობისთვის. ეს გახლავთ სახალხო კრების პიარ ჯგუფის ერთ-ერთი ხელმძღვანელი ბაკურ ბაკურაძე. რაც შეეხება ჩვენი გადაცემის დღევანდელ შედეგებს, როგორც უკვე მოგახსენეთ, პირდაპირ ეთერში 36 მაყურებლის ზარის მიღება მოხერხდა, აქედან 29 მაყურებელი ამბობს რომ ხვალ აპირებს აქციაზე წასვლა, 7 მაყურებელი არ მიდის. რაც შეეხება ინტერნეტ მონაცემებს გამოკითხულთა 76% ასევე გეგმავს აქციაზე წასვლას, 18% არ აპირებს პასუხი შეკითხვაზე. გამოკითხულთა 5% არ აქვს წინ მაესტრო საინფორმაციო გამოშვება გელოდებათ მეორე შაბათამდე. მაესტროს ახალ ამბებს 6 საათზე სტუდიაში მაგაცინცაძე იწყებს მუშაობას. ქართული პარტიის ლიდერი ირაკლი ოქრუაშვილს საქართველოში ჩამოსვლისთანავე დააკავებენ. ამის შესახებ შინაგან საქმეთა სამინისტრო ოქრუაშვილის მიერ დღეს გავრცელებულ განცხადებას გამოხმაურა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელ შოთაუტიაშვილის განმარტებით შინაგან საქმეთა სამინისტროს ოქრუაშვილის მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნა არ შეუწყვეტავს და მას საქართველოს სახელმწიფო საზღვრის გადმოკვეთისთანავე დააკავებენ. შეგახსენებთ, ქართული პარტიის ერთ-ერთი ლიდერი ირაკლი ოქრუაშვილი ქართულ ოფიცრებსა და ჯარისკაცებს ღია წერილით მიმართავს, სადაც აცხადებს, რომ რამდენიმე დღეში ქართველი ხალხი სააკაშვილთან და მის ხელისუფლებასთან ბარიკადებს მიღმა აღმოჩნდება. ირაკლი ოქრუაშვილის დღევანდელ განცხადებას ქართველი პოლიტიკოსები აფასებენ. საპარლამენტო უმრავლესობის წევრები ოქრუაშვილის მიმართვასა და რუსეთში ვიზიტს არასერიოზულად მიიჩნევენ. უმრავლესობის წევრ გოკა გაბაშვილის თქმით, მნიშვნელობა არ აქვს ირაკლი ოქრუაშვილის ფიზიკურ ადგილმდებარეობას, რადგან პოლიტიკურად ის და მისი გუნდის დიდი ხანია მოსკოვშია. ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის ლიდერ გიორგი თარგამაძის შეფასებით კი პოლიტიკა მთავრდება იქ, სადაც ბრძოლის ველზე შეიარაღებული ადამიანები გამოხავთ. ჩვენ ვართ ეხლა ძალიან დაკავებულები და ნამდვილად არანაირ კომენტარს არ ვაკეთებთ არც ცალკეული პიროვნებების, არც პოლიტიკოსების გამონათქვამებზე. ყველა ადამიანს აქვს უფლება იმოქმედოს ისე, როგორც თავად თვლის საჭიროდ. მთავარია, რომ მთავარი პრიორიტეტი იყოს ქვეყნის ინტერესები და ნებისმიერი პროვოკაციის თავიდან აცილება. ნებისმიერი მოწოდება მსგავსი ნაბიჯისკენ პოლიტიკოსის მხრიდან არის აბსოლუტურად მიუღებელი და ანტისახელმწიფოებრივი ქმედება. მე ეჭვი არ მეპარება, რომ ადამიანები, რომლებიც ღირსეულად ატარებენ მუნდირს საქართველოს არმიაში, მათ ისედაც 17 ჯგუფადარეგების გარეშე კარგად იციან, რატომ უჭიროთ იარაღი, რომ მომხდურ მტერთან საგარეო საფრთხეს უნდა დაუპირისპირდნენ და ეს იარაღი არ უნდა იყოს გამოყენებული თავიანთი თანამოქალაქეების მიმართ. ერთად არ მაინტერესებს, რას ამბობს და რასაკეთებს საქართველოში ყველაზე დიდი და მთავარი რუსული პარტია, რომელსაც ცინიკურად ქართული პარტია ქვია, და არც მისი ლიდერების ადგილმდებარეობა, მოძრაობა და მოწოდებები მაინტერესებს. ერთი რამე ზუსტად ვიცი, რომ საქართველო არის საქართველო, ქართული არმია არის ქართული არმია და ის ასოეს არ გახდება რუსული არმია. რუსეთში, მოსკოვში ოქროშვილის ყოფს ნამდვილად არ გამიკვირდება, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ადგილი, სადაც მათ შეიძლება მხარდამჭერები ყავდეს, დასახრდენი ქონდეს, კრემლი ქვია ამ ადგილს, მაგრამ ბუნებრივია, რომ ამ შემთხვევაში მისი მცდელობა ნებისმიერ ეს ეპისტოლარულ ჟარში იქნება, რაღაცა ვინმე წერილობით მიმართავს თუ რაღაც სხვა ფორმით გამოხატავს ამას, აბსოლუტურად ფუჭი იქნება და საზოგადოებამ ეს პიროვნება დიდი ხნის წინ შეაფასა.
ვიდგები ხალხთან ფიზიკურ და სიცოცხლის რისკის ფასად. ამის შესახებ ქართული პარტიის ერთ-ერთი ლიდერი ირაკლი ოქროაშვილი აცხადებს მიმართვაში, რომელსაც სააგენტო ინტერპრეს ნიუსი აქვეყნებს. ამას გარდა ოქროაშვილი ღია წერილით ქართულ ოფიცრებსა და ჯარისკაცებს მიმართავს, სადაც თავდაცვის ყოფილი მინისტრი 2008 წლის ომისას დაშვებულ შეცდომებსა და მთავარსარდლის მიერ გადადგმულ ნაბიჯებზე საუბრობს. Albat gadaჭარბებული არ იქნება თუ ვიტყვი რომ მოგმართავთ პოლიტიკოსი რომელსაც ყველაზე მეტად აქვს გათავისებული თქვენი როგორც სამხედროების და მთლიანად ჯარის სატკივარი ბედმა მარგუნა რომ 2 წლის განმავლობაში თქვენს რიგებში ყოფილიყავი იქნებოდა ეს ყოველდღიური ცხოვრება საველე პირობებში ყოფნა თუ საბრძოლო ოპერაციები 2 წლის განმავლობაში ნათლა დავინახე რომ ვერც ერთი სხვა მოხელე იქნება ეს პოლიციელი თუ მეციხოვნე ტოლსაც ვერ გიდებთ წესიერებაში ღირსებასა და ქვეყნის სიყვარულში თუმცა შესაბამისი დაფასება ბოლო წლების განმავლობაში ნამდვილად არ კონიად თქვენი ეშინოდა ორივე მთავარსარდალს შევარდნაძესაც და სააკაშვილსაც ამ უკანასკნელს პათოლოგიური ზიზღიც კი გაუჩნდა ჯარისადმი 2008 წლის ომის შემდგომ და თავზე ჯალათი დაგასვათ ახალა იასახით იმ ერთადერთი მიზნით რომ გაკონტროლონ დაქდრგუნონ და აზრის გამოთქმა აგიკრძალონ იმ სიბინძურეზე რაც დღეს ქვეყანაში ხდება აშკარაა რომ მთავარსარდალი თქვენ ისე გეკცევათ როგორც დანარჩენ საქართველოს და პოლიციას და სპეცსამსახურებს თქვენს წინააღმდეგ ძალადობისათვის ისევე იყენებს როგორც საკუთარი ხალხი წინააღმდეგ პოლიციელის ის დაფასება მატერიალური წახალისება თუ სხვა ტიპის ყურადღებაც საკმარისია იმის დასანახად რომ თქვენ არ მიგიჩნევენ მათთან თანასწორად თქვენი ეშინოდათ და თქვენი ეშინიათ 2008 წლის ომის შემდეგ სააკაშვილმა იმდენად შეგიძულათ რომ მხოლოდ სამხედრო აღლუმებზე ჩასატარებლად გიყენებენ ან ცოტა უფრო მეტი სხვის ომში ერახსა თუ ავღანეთში როგორც ექსკურსიაზე ისე გზავნიან დროშებისა და უდიდესი რისკის ფასად იმისათვის რომ დასავლეთში დემოკრატად წარმოჩინდეს ამ უაზრობას კი ჩვენი მეგობრები თქვენი თანამებრძოლები ეწირებიან თქვენ არ გენდობოდნენ და თქვენ არ გენდობიან საუკეთესო ოფიცრების დიდი ნაწილი არა მხოლოდ პოლიტიკური თუ სხვა ნიშნით სამსახურიდან დაითხოვეს არამედ ციხეში გამოკეტეს შეთითხმილი ბრალდებებით მხოლოდ იმიტომ რომ საქართველო უყვარდა ეს ხმამაღლა თქვენს მამუკა გორგიაშვილის და ლევან ამირიძის მაგალითიც კი საკმარისია ყველაფერი ამისათვის სააკაშვილს არ დაუმალავს მისი დამოკიდებულება თქვენდამი როდესაც ხმამაღლა განაცხადა ჯარი რისი ჯარია თუ არ დაიხოცაო 2008 წლის ომი ყველა ჩვენგანისთვის დიდ ტკივილად დარჩება. ჩვენ დავკარგეთ ჩვენი საუკეთესო თანამებრძოლები. ნაცვლად იმისა, რომ სააკაშვილს და სხვა მაღალჩინოსნებს გმირობის და თავგანწირვის მაგალითები ეჩვენებინათ, ტელეკამერების წინ გარბოდნენ, თავს გჭრიდნენ. თქვენც და მთელ საქართველოსაც მაშინ როდესაც თქვენ საზარბაზნე ხორცი იყავით და იხოცებოდით ხელისუფლება საკუთარ ოჯახებს საზღვარგარეთ ხიზნავდა და ქონების გატანით იყო დაკავებული თქვენ დაგაბრალეს რომ ომი წააგეთ ომი რომელიც მხოლოდ ერთმა ადამიანმა წააგო და მას მთავარსარდალი სააკაშვილი ჰქვია იაკობ გოგებაშვილის თავდადებული მღვდელი თევდორეში რიგითი მღვდელი სააკაშვილი თავგანწირვის მაგალითია მტერთა ბრძოლაში ხოლო დღეს მთავარსარდალი სააკაშვილი სირცხვილის მაგალითად იქცა ცოტა ხანში თქვენ დადგეთ გებით ურთულესი არჩევანის წინაშე. ასეთი მომენტი იშვიათად დგება ადამიანის ცხოვრებაში. რამდენიმე დღეში ქართველი ხალხი ბარიკადებს მიღმა აღმოჩნდება სააკაშვილთან და მის ხელისუფლებასთან. ამ დროს მე, ჩემი ხალხის გვერდით ვიდგები და სხვაგვარად არ შეიძლება. ვიდგები ხალხთან ფიზიკურად და სიცოცხლის რისკის ფასად. თქვენი არჩევანი ისტორიას შეცვლის, თქვენი არჩევანი სირცხვილს ჩამოგვრეცხს. თქვენი არჩევანი საქართველოს გადაარჩენს თუ დადგებით ხალხთან და მე პირადად ერთი წუთითაც ეჭვი არ მეპარება რომ სხვაგვარად არ შეგიძლიათ ღმერთი იყოს ჩვენი და საქართველოს მფარველი საქართველოს ყოფილი თავდაცვის მინისტრი ირაკლი ოქროაშვილი მოსკოვში ქედის მოსახრელად ჩავიდა ამის შესახებ კი რუსული გამოცემა ოფშაია გაზეთა წერს ინტერნეტ გამოცემის ცნობით მოსკოვში ჩასვლამდე პრეზიდენტ სააკაშვილის ყოფილმა თანამოაზრემ და უკვე ოპოზიციონერმა მყისიერი რევოლუცია დაანონსა რომელიც რამდენიმე დღეში უნდა მოხდეს აღნიშნავთ რომ ეს ქართველი ოპოზიციონერების უკვე მესამე მცდელობა რუსეთის დახმარებით სააკაშვილის რეჟიმზე შური იძიონ ამ დრომდე მოსკოვთან მოლაპარაკებებს ნინო ბურჯანაძე და ზურაბ ნოღაიდელი აწარმოებდნენ ამ ეტაპზე უცნობია შეიძლება თუ არა ოქროაშვილი რუსულ სპეცამ ხურებთან მხოლოდ კონსულტაციები თუ რუსეთი უზრუნველყოფს მის ჩასვლას თბილისში ცხინვალის გავლით ადრე მან პირობა დადო რომ საქართველოში 21 მაისს ჩავიდოდა წერს ოფშაია გაზეთა დღესვე ნაციონალურმა არხებმა გაავრცელეს ფოტოები, რომლის მიხედვითაც ირაკლი ოქროაშვილი კოტე გოგელიასთან ერთად მოსკოვის აეროპორტშია დაფიქსირებული ამ ფაქტს და მედიით გავრცელებული ინფორმაციას ოქროაშვილის მოსკოვში ყოფნის შესახებ ქართული პარტიის მხრიდან უკვე მოხვა შეფასებები. პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა ეროსი კიწმარიშვილმა ოქროაშვილის რუსეთში ვიზიტს სიცრუე უწოდა. ის რაც მე ხავ ნახე დღეს რომელიღაც ტელევიზიის ფოტოშოპის ფოტომონტაჟი აეროპორტთან დაკავშირებით ესეც მე შემიძლია გითხრათ რომ იგივე წარმატებით ზუსტად იმავე ირაკლი ოქროაშვილის გამოსახულების მაგივრად სააკაშვილის გამოსახულებას ჩავსვათ 15 წუთში თუ ძალიან უნდა დაუბრუნდეთ მაგრამ
მე ესე სათამაშოდ არ ვცალია და ეს არის კლასიკური დეზინფორმაცია, ეს არის მოდელირებული ქრონიკის რეჟიმის გაგრძელება. რუსულ მედიაში გავრცელებული მასალაც ვნახე და მე მცხვენია იმ ჟურნალისტების და იმ გამოცემის აგივრად, რომელიც თვლის თავს ლიბერალურ გამოცემად. 21 მაის სახალხო კრება სააკაშვილის რეჟიმისგან საქართველოს გასათავისუფლებლად გადამწყვეტ ბრძოლას იწყებს. სრულიად საქართველოს მასშტაბით მობილიზებულია სახალხო კრების სამოქალაქო წინააღმდეგობის 74 კომიტეტი და 10,000-ობით მხარდამჭერი, ნათქვამია განცხადებაში, რომელიც სახალხო კრების აღმასრულებელმა საბჭომ დღეს გააგრძელა. განცხადების მიხედვით, სახალხო კრებას შემუშავებული აქვს თანმიმდევრული მოქმედების გეგმა. გათვალისწინებული ყველა სიგნალების მიხედვითაც შეიძლება მოვლენები განვითარდეს. ყვალ 21 მაის სახალხო კრება სააკაშვილის რეჟიმისგან საქართველოს გასათავისუფლებლად გადამწყვეტ ბრძოლას იწყებს. სრულიად საქართველოს მასშტაბით მობილიზებულია სახალხო კრების სამოქალაქო წინააღმდეგობის 74 კომიტეტი და 10,000-ობით მხარდაჭერი. ყველა იმ ადამიანის, თუნდაც ყველაზე გულწრფელი გულშემატკივრის თვითშემოქმედების საფუძველზე დაწყებული მოქმედება დიდი ალბათობით შეიძლება გახდეს პროცესების ხელისშემშლელი. სახალხო კრება ხელისუფლებას მათი მხარდამჭერებისა და აქტივისტების ღია ტერორში ადანაშაულებს. ამასთან დაკავშირებით განცხადება სახალხო კრების ერთ-ერთმა ლიდერმა ირაკლი ბათიაშვილმა და შეფიცულთა ხელმძღვანელმა გია ბურჯანაძემ გააკეთეს. მათი განცხადებით სახალხო კრების აქტივისტებს უვარდებიან, ოჯახებში აშინებენ და აკავებენ. ნინო ბურჯანაძის განცხადებით კი საპატრულო პოლიციამ სახალხო კრების კუთვნილი ბანერების გადამტანი ავტომობილი გააჩერა და 21 მაისისთვის გადასაზიდი აღჭურვილობა ჩამოართვა. ყოველ საათში მოგდის და მოგდის ინფორმაციები, რომ მიდიან ოჯახებში, ხალხს უვარდებიან, აშინებენ მათ. რაც მოხდა კახეთში მოგეხსენებათ და აი ამ ბოლო ორი დღის მანძილზე იჭერენ და იჭერენ ხალხს. აი ეხლაც სულ რამდენიმე წუთის წინ მოგვივიდა ინფორმაცია, რომ ერთ-ერთი აქტიური მხარდამჭერი, მიშა ნამიჭეიშვილი ჩვენი, რომელიც დააკავეს პურის მოედანზე, ასევე გუშინ იყო ერთ-ერთი ჩვენი აქტივისტის დაკავება, მანამდე დღისით კიდევ ერთი. ყოველ დღე იჭერენ ჩვენ ხალხს. ყოველ დღე გადმოვიდნენ პირდაპირ ტერორზე. უწესიერესი კაცი, მიშა ნამიჩეიშვილი, რომ შეხედავთ, ჯერ მარტო მაშინ მიხვდები. ჩვენი აქტიური მხარდამჭერი. ფიზიკურად არის დაშავებული, ფიზიკურად გაუსწორნენ. ესე იგი, პირდაპირ იჭერენ, ესე იგი, ადგილი აქვს ძალადობას, ყველ ეს არ შერჩებათ. დღეს ჩვენს აქტივისტებს, რომელსაც მოქონდათ კრების ოფისში ბანერები, სადაც იყო წარწერები, რისთვის ვიბრძვით ჩვენ და რა არის ჩვენი მთავარი ამოცანა, ეს ბანერები, ბანერებიანი მანქანა პოლიციამ დააყაჩაღა პირდაპირ მნიშვნელობით. იყო ფიზიკური შეხლა-შემოხლა პოლიციის მხრიდან, იმიტომ რომ ბუნებრივია, ჩვენი აქტივისტები ითხოვდნენ საბუთს, რატომ უნდა წაეღო პოლიციას ბანერები, რომელიც მშვიდობიანი მიტინგისთვის გამოიყენება. 21 მაისის აქციამდე ერთი დღით ადრე კი ქუთაისელ და ბაღდათელ მძღოლებზე ზეწოლა განსაკუთრებით გააქტიურდა. ეს განცხადება დღეს სახალხო კრების ქუთაისის კომიტეტის საგანგებო ბრიფინგზე გააკეთდა. კომიტეტის წევრების განცხადებით მძღოლების მართვის მოწმობებისა და მანქანების ჩამორთმევი დაემუქნენ. იმ შემთხვევაში თუ ისინი აქციის მონაწილეების დასავლეთიდან აღმოსავლეთში გადაყვანას დათანხმდებიან. დღეს ბათუმში სახალხო კრებამ გამაფრთხილებელი აქცია სამართალი მოდის გამართა. კრების აქტივისტებმა ქალაქში ავტომანქანებით მსვლელობა მოაწყვეს და მოქალაქეებს 21 მაის დაგეგმილ აქციაზე მისვლისკენ მოუწოდეს. სახალხო კრების ავტოკოლონა ლონა საპატრულო პოლიციამ ჯგუფური გადაადგილებისთვის დააჯარიმა. იქ არავინ არ მიდის იარაღით, არავინ არ მიდის ტანკით, არავინ არ მიდის ზარბაზნით. მიდის თუნდაც ხელებს შეკრული პროტესტის გამოსახატავად არსებული ხელისუფლების მიმართ და რისი ეშინია ამ ხელისუფლებას, თუ კი ასეთი მაგრები არიან, ჩემთვის გაუგებარია. მე ვიმეორებ, კეთილინებონ და თავი დაანებონ მოსახლეობის ტერორს. 21 მაის 15 საათზე სრულიად საქართველო უნდა დაუდგეთ და დავამტკიცოთ, რომ საქართველო ეკუთვნის საქართველოს მოქალაქეებს და ჩვენი მოქალაქეობრივით მინიჭებული უფლებების რეალიზაცია მოახდინოთ და არ ვიყოთ ამ უნიათო ხელისუფლების მსახურები. 21 მაის დაგეგმილ აქციას არასამთავრობო ორგანიზაცია გადაარჩინეს სიცოცხლეც უერთდება. ორგანიზაციის წევრთა განცხადებით ისინი თავს ვალდებულად თვლიან, იდგნენ ხალხის გვერდით. ყოველდღიურ აქციას ხალხი უნდა იდგეს ერთად და ჩვენ როგორც ყოველთვის ვდგევართ ხალხის გვერდზე. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა პრეზიდენტის განცხადებით ის უჭერს ხალხს და ხალხის ნებას და არა ხელისუფლებებს. მიგვაჩნია, რომ საპროტესტო
აქცია აუცილებელია, რათა კიდევ ერთხელ დავანახოთ მსოფლიოს, რომ ჩვენ ვცხოვრობთ სააკაშვილის პისისხლიან რეჟიმში და ვეღარ უძლებთ ასეთ რეჟიმში ცხოვრებას. ქართული პარტიის ახალგაზრდული ორგანიზაცია კი შოთაი ამანიძეს პოლიტიკურ პატიმრად მიიჩნევს და მის გათავისუფლებას ითხოვს. ამ მოთხოვნით პარტიის 30-მდე აქტივისტმა დღეს საპროტესტო აქცია ჯერეგ ეწოდებულ მოდულის შენობას და შემდეგ კი პროკურატურასა და გლდანის ციხესთან გამართა. აქციის მონაწილეთა განცხადებით, თუ შოთაი ამანიძეს უახლოეს მომავალში არ გაათავისუფლებენ, საპროტესტო აქციები გაცილებით მასშტაბურ სახეს მიიღებს. შეგახსენებთ, შოთაი ამანიძე რამდენიმე დღის წინ ნარკოტიკების შენახვა მოხმარების ბრალდები დააკავეს თბილისის საქალაქო სასამართლო მას წინასწარი პატიმრობა. საქართველოს მეორეს 2007 წლის 7 ნოემბრის ტრაგიკული შეცდომა და ქართულ ხალხს მოუსმინოს, რადგან ხალხზე ძალადობა სამოქალაქო დაპირისპირებას უწყობს ხელს, ნათქვამია თავისუფალი დემოკრატების მიერ გავრცელებულ განცხადებაში, რომლის მეშვეობითაც პარტია ხელისუფლებას რეპრესიების შეწყვეტისკენ მოუწოდებს. როგორც პარტიის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ანათქვამი, ხელისუფლებამ ბოლო დღეებში პოლიტიკური ნიშნი დაკავებული მოქალაქეებიც უნდა გაათავისუფლოს. როდესაც ქვეყანაში არ არსებობს დამოუკიდებელი